მთავარი მიზეზი იმის არის, რაც განაპირობებს თურქეთსა და საქართველოს შორის წამლების ფასებში ამხელა სხვაობას. პირველი ეს არის თურქეთში არსებული ფარმაცევტული საქმიანობის შესახებ კანონი, მეორე კი ფარმაცევტთა პროფკავშირების და სხვა ტიპის გაერთიანებების პროფესიული სიძლიერე, სიძლიერე სიძლიერე საზოგადოებაში. ფარმაცევტული საქმიანობის შესახებ კანონი ეფექტურად არეგულირებს ნებისმიერი სახის კარტელიზაციის მცდელობებს, რადგანაც აფთიაქს უნდა ფლობდეს აუცილებლად ფარმაცევტი და თითოეულ ფარმაცევტს აქვს უფლება ფლობდეს მხოლოდ ერთ აფთიაქს. Да, ამგვარად ეს აბრკოლებს ქსელური აფთიაქების გამოჩენას და შესაბამისად კარტელიზაციას. Რაც შეეხება ფარმაცევტთა პროფკავშირების პროფესიულ ზოგად სიძლიერეს საზოგადოებაში, ეს ნათლად გამოჩნდა 5-6 წლის წინ, თუ ზუსტად მახსოვს, როდესაც ერდოღანის ხელისუფლებასთან დაახლოებულმა ბიზნესმენმა ეთემ სანჯაკმა სცადა პირველი ქსელური აფთიაქის გახსნა თურქეთში, მაგრამ მას ვინაიდან ძალიან დიდი წინააღმდეგობა მოჰყვა ფარმაცევტთა პროფესიული გაერთიანებების მხრიდან, ეთემ სანჯაკი იძულებული გახდა უკან დაეხია და მას შემდეგ ქსელური აფთიაქების შექმნის მცდელობები თურქეთში ამ მასშტაბით არ ყოფილა და რაც იყო ფაქტობრივად იდეის დონეზე დარჩა და მასევე შეიძლება ითქვას, რომ მოიხსნა დღის წესრიგიდან. საქართველოში არსებული სიტუაცია კი ვფიქრობ განსაკუთრებულ განმარტებას არ საჭიროებს. დღეს არსებული რეალობა ყველანაირ საშუალებას იძლევა იმისათვის, რომ მოხდეს ყველანაირი სახის კარტელიზაცია და ფასების, ასე ვთქვათ, შიდა რეგულირება მსხვილი მოთამაშეების მიერ. ზემოთ ხსენებული ბიზნესმენი ეთემ სანჯაკი არის ძალიან გავლენიანი თურქეთის თავდაცვის ინდუსტრიაშიც და ამავე დროს გახლავთ პრეზიდენტ ერდოღანის მეუღლის ნათესავი. და რაც შეეხება ამ კანონის სახელმწიფო პოლიტიკასთან შესაბამისობას, ეს კანონი არის ძირითადად 60-70-იანი წლების ნარჩენი, როდესაც თურქეთში კეთილდღეობის სახელმწიფო სიდია საკმაოდ ძლიერი იყო, მაგრამ იმის გათვალისწინებით, რომ 1980 წლის სამხედრო გადატრიალების შემდგომ მათ ხელისუფლებაში მოსული პარტიები საკმაოდ მნიშვნელოვანად მიიჩნევდნენ პოპულისტურ დისკურსს, ვერც გაბედეს რაიმე სახით სერიოზულ ცვლილებას შეეტანათ ისეთ კანონში, რომელიც უშუალო გავლენას მოახდენდა მათი ამომრჩევლების უმრავლესობაზე, ამ შემთხვევაში საზოგადოების ღარიბ ფენებზე, რომელთათვისაც წამლების ფასი უმნიშვნელოვანესია. ანუ აქ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არის არაიმდენად იმის ნაწილი, რომ სახელმწიფო მოწოდებული, რომ ეს ასე იყოს, არამედ იმის, რომ იმდენად ეს უკვე საზოგადოებრივ თვითმცნობიერებაში გამჩნდა, რომ მის ნებისმიერ სახით მოდიფიკაციას მომხმარებლის საზიანოდ სერიოზული პოლიტიკური ფასი აქვს და ამგვარად თურქეთში დომინანტ პოპულისტურ პარტიებს ეს უბრალოდ არ უღირთ. საქართველოში მთავარი პრობლემა მართველობის სისტემაა, როდესაც მსხვილი კაპიტალი თავადაა გადაქცეული ქვეყნის ერთ-ერთ მმართველ ძალად და ფარმაცევტული ქსელური აფთიაქების და ზოგადად კერძო ჯანდაცვის სექტორში მოღვაწე ბიზნესმენები უშუალოდ გვევლინებიან პარლამენტის წევრებად, გავლენიან ლობისტებად და ზოგიერთ შემთხვევაში მინისტრებადაც კი. ანუ ჩვენ შემთხვევაში მთავარი პრობლემა ისაა, რომ პოლიტიკური ძალა უშუალოდ წამლების ფასების გაბერილ დონეზე შენარჩუნებით დაინტერესებული პიროვნებების ხელშია. ხოლო მეორე პრობლემა კი ისაა, რომ საქართველოში პოპულისტურ დისკურსი სოციალურ საკითხებს ბევრად უფრო ნაკლებად ემყარება, ვიდრე იგივე ნაციონალისტურს და რელიგიურს და შესაბამისად საზოგადოებაში არსებული აზრი იმდენადაა შეცვლილი, რომ ფასების ნებისმიერი სახის რეგულაციაც კი არ აღიქმება იმდენად მნიშვნელოვან საკითხად, რომ მასთან დაკავშირებული რაღაც ჯერჯერობით სერიოზული პოლიტიკური ფასის მატარებელი იყოს და ამგვარად პოლიტიკოსებიც არ თვლიან საჭიროდ, რომ ამ საკითხებზე თან დაკავშირებით რეალური ნაბიჯები გადადგან. აქ ვფიქრობ პირველ რიგში უკან წასვლა საჭირო იდეოლოგიურ ფაქტორებამდე. არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ საქართველოში საბჭოთა პერიოდშიც კი რეალურად არანაირი ტალღა არ ჰქონია ესეთ მნიშვნელოვან პოლიტიკურ ამბოხებებს, როგორიც იყო მაგალითად იგივე 1968 და შესაბამისად ბევრი ისეთი იდეა, როგორიც მაგალითად კეთილდღეობის სახელმწიფო ან სახელმწიფოს მიერ გარკვეული მინიმალური საცხოვრებელი სტანდარტების ორგანიზება და ასე შემდეგ, საზოგადოებრივ მეხსიერებაში არ დამკვიდრებულა. ხოლო ოპოზიციასაც და ხელისუფლებასაც ამავე დროს გააჩნიათ პირდაპირ ვთქვათ ცივი ომის პერიოდის, განსაკუთრებით რეიგანის პერიოდის პოლიტიკური ნარატივები და ვინაიდან ეს ნარატივები გამორიცხავს ნებისმიერი სახის სახელმწიფო რეგულირებას, ისინი ვერ ახერხებენ გადალახონ ის იდეოლოგიური ბარიერები, რაც მათ გააჩნიათ და იმის გათვალისწინებით, რომ საზოგადოებასაც არ გაუვლია ის იდეოლოგიური და პოლიტიკური განვითარების საფუძვლები, რაც გაიარა თუნდაც იგივე თურქეთმა, სადაც 1968 წლის მოვლენები ძალიან ძლიერად იყო წარმოდგენილი, მოსახლეობის მხრიდანაც კი ასეთი მოთხოვნა არ არსებობს. ანუ აქ ვფიქრობ, რომ ეს არის რეალოდ იმის შედეგი, რომ საქართველო გარკვეულ მიზეზთა გამო აღმოჩნდა მსოფლიოში მიმდინარე პოლიტიკური ძვრების გარეთ და ფაქტობრივად ახლა
ფაქტობრივად დამოუკიდებლად გვიწევს ამ ეტაპების გადალახვა და შეიძლება ითქვას, რომ აქაც კი პოეტრეთ საწყის ეტაპზე ვიმყოფებით.